მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. გამარჯობა. ძალიან ხშირად ვფიქრობ ხოლმე კოსმოსზე, მის გრანდიოზულობაზე, მის უსასრულობაზე. წარმოიდგინეთ, რამხელაა კოსმოსი. ცაზე კაშკაშა ვარსკვლავები რომ ანათებენ. აი, მილიონობით ვარსკვლავიდან ყველაზე ახლოს მდებარე ვარსკვლავი დედამიწიდან დაშორებულია 325 სინათლის წელიწადით. ხვდებით? ხო, და ამდენი ფიქრით ახლა დავიღლით თავს და მოდი პირდაპირ გოგოების კლუბის ვარსკვლავებით შემოვიფარგლოთ. თან მინდა გითხრათ, რომ ჩვენც არანაკლებ ვკაშკაშებთ. მაშასე, მოგესალმებათ გოგოების კლუბი, ყველაზე კაშკაშა და სახალისო პროექტი მთელს გალაქტიკაში. ვიწყებთ. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ გოგოების კლუბის სპონსორია ლიდერქარდი. ლიდერქარდი დაიბრუნე 10% ქეშბექი ნებისმიერი გადახდისას. ჩვენი ინტერნეტ პროექტის პარტნიორია მზესუმზირა მარტინისგან, ყოველთვის მაღალი ხარისხი. თუ თქვენ ამ ვიდეოს უყურებთ და არ ხართ ჩვენი საბსკრაიბერი, გამოიწერეთ YouTube არხი შაბათის შოუ ჯგუფი და დაელოდეთ სახალისო ვიდეოებს და საინტერესო სიახლეებს. ძალიან ტრენდულია სხეულზე ტატუს გაკეთება. ვისაც სტატუ გაუკეთებია, დამეთანხმებით, როგორი რთულია გადაწყვეტილების მიღება. სულ კითხვები გიტრიალებთ თავში. გავიკეთო, არ გავიკეთო, გავიკეთო, არ გავიკეთო. მე გადაწყვეტ, რომ უნდა გაიკეთო, მაგრამ შემდეგ იწყება რა გავიკეთო. მე მომდევნო კითხვა, რა ადგილას უნდა გავიკეთო. წარმოიდგინეთ, რა რთული სიტუაციაა და წარმოიდგინეთ, როგორ უფრო რთულდება სიტუაცია, როცა პროცესში ერთვება ქმარი და დედამთილი. ნახოთ. ორში. ჩემო სიყვარული. აი, სიცოცხლე. დამეხორე და. აუ, ყავა მიკეთება. ყავა გამდადებული მაქვს, შემოგიტანი ცბად. ნუ მოდი გა. გაკეთე ნუ. აი, მე აუ და თუ შენთან ერთი საქმე არ მაქვს. თან შენი აზრი მაინტერესებს. მითხარ მინდა. მოკლედ. ტატუს გაკეთება მინდა. ძალიან პატარა ტატუსი და ან შენ რა სიტყვა წინა უნდა გიხوار იქნები. არ გწვენია? გაიკეთე რაც მინდა, კი. და რა სიტყვა ტაო? კარგი, რა და აი აქ გავიკეთე პატარა პეპელას, აი არ. ოქო. რაო რა მინდაო? გამარჯობა შვილო. რაა მინდაო, ტატუ მინდაო, თუ მომესმა? არა დედა, ძალიან პატარა ტატუს გავიკეთე. ანუ რას ნიშნავს პატარა ტატუს? რა ტატუს იკეთებ? ტატუს გავიკეთე ფაქ პეპელას. აა, პეპელა გადავწყვიტეთ? დათუნა, ეხლა მომისმინე შენცოს გადაეცი. სანამ თქვენი ურთიერთობა პეპელასავით ხან მოკლე არ დასრულდა, მანამდე გადაიფიქრო საერთოდ ეგისა, პეპელას პეპელას ტატუ. მომიდომა, პეპლის ტატუ. გაფრინდა გოგო. ხო, მეტი საქმე არა მაქვს. ორი დღე გელოდები შვილო. ორ დღეში გადააფიქრებინე, თორე მესამე დღეს რომ მოვალ, ამას რომ მოვიქნება კიდევ. მე დუბაიში და სტამბულებში ესკორტად იმუშავე. აი, დედა პეპელას იხატავს, რაღაცა ისეც ხარ იხატავს. არ უნდა ამას ზედმეტი ლაპარაკი დათუნა. ეგ ღამაკლია, ეხლა ჩემი რძალი პეპლიანი ტატუთი იმაზი. ბუზი არ გინდა შვილო? ჰა, ბუზი რა? ბუზი არ გინდა? ბუზი რა? რატო სიკვდილის ბუზი რომ დაგაჯდა უკვე მათ ისეზე? გამიშვი ახლა ხელი. ხო, მომი. მე ისე გავზარდე ჩემი ბიჭები რომ ნემსი არ გაუკეთებიათ საერთოდ. აი ესე სახსალამათად ჯამრთელად მოდიან. ამან მომინდომა აქ პეპელა. აუ დედა ეხა ძალიან აპრობლემურებთ ამ პატარა ტატუს, ანუ პატარა ტატუ უნდა. მასე იწება შვილო, მომისმინე, ესე იწება. ჯერ პატარა ტატუ, მერე ცოტა დიდი პეპელა, მერე კიდე, მერე პირსინგი, მერე რა ვიცი, ათე და გამოზდარ ძალი. მეტი კი არ უნდა, ესე იწება შვილო და რო არ მინდა რომ ბოზი იყო, ამიტომ გაჩერებ მანდ. მაგ პეპელასთან გატორმუზებინე. რას გიშლის ტატუებიანი რძალი, რას გიშლის? ანუ ჩემი ქმარი თანახმადა, თქვენ რატო ერევით? მე მითუმეტე შვილო, თანახმა თუა, ესე იგი შენი ქმარი სამკურნალოა და ის ტატუ რა ჯდება? ადი კიდე იმ ფულით წაიყვანეთ შენი ქმარი და ამკურნალებინე, რომ გამოშტერებული ესა და არის ის რა უნდა გააკეთოს. დედა გეკვეწები, არაფერია, ეს არის უმნიშვნელო. გამორიცხულია შვილო, ეხლა აღარ მინდა ამაზლა. მე ტატუებიან რძალ სახში არ შემოვიყვან. არ არსებულია, всё. ეგრე იწება, ეგრე იწებ და მერე ბოზდებით. ხო იცი, ბოზდედამთის ძალიან გაუბოზდებაო, ეგრე არის. ძალიან ამიტანი მომდის უკვე არ შეიძლება. არაფერი. არაფერი დამიტანი არ მომდის.
კაი დედა, პეპელას იხატავს, რამე ისეც ხوარი ხატავს, რაღაცა ისეც განსაკუთრებულს რო გაბრაზა. ნახე ახლა როგორ ნერვებს მიშლი შენ, მომიშვნეშვილო. აბა ახლა შენ ჩამოყალიბდი და გონებას ცოტა მოუკრიბე. ამ პეპლის გაკეთებას რამდენი უნდა დრო? 1 საათი ხო ჭირდება? მერე ამ პეპელას რო გააკეთებ, ზევიდან კიდე გადატარება ხო უნდა? იმას გაფერადება ხო უნდა? იმას რაღაცა ვაზელინები და კრემები შეზელვა ხო უნდა, რომ ის არ გაღიზიანდეს ის ჭრილობა, ჰა? და რა გინდა დედიკორვე ესე ვიღაცა კაცის ნაფათურები ხალი, ხელებ ნაფათურები ხალი სახში შემოიყვანო? რა გინდა შულო, ბარემ ბოზი მოიყვანე. მეც კი არაფერს არ აკეთებენ ისინი. აუ დედა გეკეთე. ამხენის კალიბა და მამაშეც ერთი კრემი არ გადაუსვია აი აქ აი გაროჯვის დროს. ხრებზე. მაგას მოუშვებდი ესე? და წარწერა რო გავიკეთო? წარწერა. აი წარწერას გავიკეთებ მაგალითად only God can judge me. და რას ნიშნავს ეგ? მხოლოდ ღმერთ შეუძლია ჩემი გაშა. მოდი მაშინ მაგას დავამატოთ. ესეთი რაღაცა only judge and დედამთილ judge me. აი ეგეთი რაღაცა რომ დავამატოთ, ხო თუ შეიძლება. გამორიცხულია შვილო, არ არსებობს. მორჩა სტატუს ვერ გაიკეთებ და მე მეზობლების სალაპარაკოს არ გავიხდი თავს. ო მეზობლებმა რა უნდა ილაპარაკონ ახლა? ისო რომ რძალი გამიბოზდა. აი ეგ. აა თამილას რძალს თუ ტატუ არ აქვს და საერთოდ სუფთა აკარი, თქვენ პატიოსანი გგონია? ათ კაცების რიგი რომ დგას? ვაი მე ხლა ეგრე არ ვიცი შვილო, შეიძლება კაცების რიგი უდგას, მაგრამ სამაგიეროდ ტატუ არ აქვს გაკეთებული და არი გრძნობა რომ ბოზია. და ბოზი და ტატუ რა შუაშია საერთოდ? ვერ გა ანუ ეხლა ტატუ თუ არ მაქვს, მე რო გავიკეთებ გავბოზდები? ეგრე გამოდის ხო აბა? ეგრე გამოდის. ეგრე თქვენ შვილსაც აქვს ტატუ? მერე რა, ჩემ შვილს რო აქვს ტატუ რა არის? მაჩვენე რა გაქვს აბა? ნუ რა არის ეს რა მაიმუნობა? კაცი არის ეს რა, გაიგულავს, გამოიგულავს მოვა, შე რა, ვერც გაიგებ ვერაფერს. აა, აბა შეხედე. კაცისთვის შეიძლება. ხო, კაცისთვის შეიძლება. არა, დედა, მე არ ვალატო. ერთი წუთი ხელი მანახეთ. რა გინდა? ის მანახეთ. ეს. რა? აქ, აქ მანახეთ. ეს რა არის? არაფერი არ არის ეს. აბა, ტატუ გაქვს? თუ გაქოდა გაბოზდებიო და აბა ეგ რა არის? ეხლა მომისმინეშვილო, შენ მართლა პატიოსანი და წესიერი ხო არ გონივარ? რო გეუბნები, რო არ გაიკეთო მეთქი, ესე იგი არ მინდა რომ ბოზი გახდე. სანამ მეორე ხელზე ტატუ არ მოვიშორე, მანამდე ჰორმონები ვერ დავიწყნარე, შულ ახვითქირებული, გაუფლიანებული დავბოდი წინ და უკან. არ გინდა დედიკო, ამ ესეც მომიშორე ფამასაც. ვсё, გამორიცხულია, ტატუ არ ეკნება იმას, რა ქვია, ჩემ ზალს. მართლა არა და წადი შვილო, აგერ ეს პორტატ. არ მეკნება. ოღონდ ტატუ პეპელა არ მიქნება, პეპელა. უბრალოდ დედამთილს დავიწერ ფეხებზე. და ფეხებზე რატო დაიწერ? იმიტომ რომ ფეხებზე მკიდია თქვენი აზრი და მაინც გამკეთე. ვაი ვერ. და თუნა ეხლა მოათრიე ეს, იმიტომ გამგლიჯავ. კაი, რა საჭირო ამ ხელა სკანდალი, დედა, რის გამო? მიდი შენ დაიწერე ფეხებზე, აი აქ დაიწერე, გამიბოზდა ცოლი. მე იქნება. მარა შტერი ხარ, შე, შტერი, იდიოტო, შე. გოზათხანა მოეთრიაკა. მოეთრიაკა. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.